პირდაპირ ეთერში დავით სად მოხდა კონკრეტულად თვითმფრინავის ჩამოგდება, არის თუ არა ინფორმაცია ცნობილი? ირაკლი, ეს არის ერთ-ერთი რუსული ბომბდამშენი, რომელიც კონფლიქტურ რეგიონს ბომბავდა. Ჟავჩინი, ის პილოტი, რომლის კადრები ჩვენ წინა გამოშვებებში შემოგდავას მხოლოდ მეორე პილოტმა მოასწრო კატაპულტირება, ეს პილოტი მოხდა სოფელ ერთმეთთან, ფინავი ჩავარდა ერთმეთის სახლის ეზოში, თუმცა მომრი მაცხოვრებლებიდან ეს წინ შედეგად არ აღიარა. Da, da, ისო ფეთქება და ამ რაიჩი დავწექი ჭის ქვეშ და დამთავრდა ყველაფერი ერთი ორ წამში. ესეთი რაღაცა გვალი ნაწილები ყრია ორი. Და ყრია და ცეცხლია კიდე იმასა და გადავჭი რა. თვითმფრინავი წამოვიდა რუსებისა. ჩვენ ბიჭა შენათვლე ჯიგარში. აი ხელებს შენათვლე რომ დააძეს და თვითმფრინავს რომ მოხვდა. დაბზიარდა. იარა და დაეცა ჩვენ ტერიტორიაზე. აი იმათი ნაფრეთები. რუსებსა და მარტო რუსებს კი არა. დაეჭირებათ ვინცაკ შემოვლი. საინტერესო თვითმფრინავის აფეთქების შედეგად გადარჩენილი შავი ხუთი ხელდამსხმელობა უკვე წაიღეს ეს შავი ხუთი და დეტალები ალბათ რამდენიმე დღეში გახდება. ანუ ამ შავ ხუთში არის განაწერები ლობი შემოფრინდა ეს თვითმფრინავი და როგორ ახორციელებდა ის საქართველოს ტერიტორიის და კონფლიქტური რეგიონის დაბომბას, ამ თვითმფრინავმა ვერ მოასწრო ესეთი ბომბის ჩამოგდება, რომელიც ამ დრომდე არის დაუფეთკებელი, არის სოფელ ერგნესთან ახლოს, თუმცა ის სადგენი აქ იმ ადგილს იცავენ ქართველი სამართალდამცავები და ასე რომ ადგილობრივი მოსახლეობა არ იმყოფება საფრთხეში ამ მხრივ. დიდი მადლობა დავით კაკულია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში ნახევარი საათის წინ. რუსულმა ბომბდამშენებლებმა ჭურვები ჩამოყარეს სონში სატელეფონო ხაზზე. რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის გუბერნატორი დავით გაგოშიძე რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება. ბატონი დავითი ამ წუთებში სატელეფონო ხაზია. ბატონო დავით, რა ხდება ამ წუთისათვის რეგიონში, როგორი ვითარება ზარალის? დღის მეორე ნახევარში შემოფრინდა ორი თვითმფრინავი, ჩამოყარეს ექვსი ჭურვი. საბედნიეროდ ეს ჭურვები დასახლებულ პუნქტებში არ ჩამოვარდა, ძირითადად იყო ტყის მასივებში ეს ჭურვები ჩამოვარდნილი და ასევე სათიბებში.